Евросоюз да утро сабрламенту ассамблеи смиргаке табулим цове ганцхадеве бишемдек хели суплеба картули отсне бисмисе мартит кмеде бевсули скрцелвадиани садан куребло миссия бис ганцхадеве бидарам дени месаче реклес мойданзе картули отсне бисопизе шемолебули хизгобе мохснес холо ахсуле бисеромнул мабиуром коалиция картули отсне бас ори миллиони ларис жарима гадауада картули отсне бас миачиниаром хели суплебис лоялури дамок и дебулеба сарташорсе организация бисмиргаке табулим цове ганцхадеве бишедегия. Хедаут рандини ме проблема си. Шејзлеба е сикос ара објектуроба. Самартал дамцави института би смок медевебши. Цирита да де шејзлеба икос сахемци по аудити сам сахори. Ам института би смок медевеби гану ихлет експертептан да да интересебувам харевтан да гава птхилет. Промисени мок медебен ара натели инструкцијеби. Чони шешпоте би сме оресаки тлија са самартло. Ам ганцхадебидан рамденими саачи Тбилисис дасуптавебис самсахури картули оцнебис титкмис ერთწლიან მოთხოვნას არჩენებამდე ერთი თვით ადრე ასრულებს. დღესდილიდან კოალიციის სათავო ოფისზე შემოულებული უსაფრთხოების ღობის დემონტაჟი და სამშენებლო ნაგვის გატანა მიმდინარეობს. დღესვე ასრულების ეროვნულმა ბიურომ განცხადება გაავრცელა და კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ ექვსივე პოლიტიკურ სუბიექტს საქალაქო სასამართლოს მიერ დაკისრებული 2 მილიონი ლარი გადაუვადა. მე მიმაჩნია, რომ ასრულების ბიუროს გადაწყვეტილება და კონკრეტულად წყებათაშორისი კომისიის რეკომენდაცია ემსახურება იმას, რომ წინა საარჩევნო გარემოში ყველა პოლიტიკურ სუბიექტს ჰქონდეს თანაბარი შესაძლებლობა. თბილისის მერიისა და აღსრულების ეროვნული ბიუროს ამ გადაწყვეტილებებს მართველი გუნდისგან განსხვავებით ეუთოსა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მიერ გაკეთებულ განცხადებას უკავშირებენ ქართულ ოცნებაში. Амас цену дрода Европис Сабчо Сапарламенту Ассамблеис განცხადება, რომელიც იყო ასევე ძალიან კაცრი და მას დაემატა შემდეგ ეუთოს Сапарламенту Ассамблеис განცხადება. Სწორედ ამან განაპირობა ის, რომ მათ რამდენიმე ისეთი ქმედება განახორციელეს ამის შემდეგ, რომელიც აუცილებლად უკავშირდება ამ ზეწოლას. Экспертები მიიჩნევენ, რომ ხელისუფლების ლოიალური დამოკიდებულება ქართული ოცნების მიმართ ეუთოსა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის მწვავე და კრიტიკულმა შეფასებებმა განაპირობა. Ჩვენ ვიღებდით იგნორირებას ყველა კითხვასთან დაკავშირებით. Ანუ ფაქტობრივად გვიმტკიცებდნენ, რომ მიდგომებიც ერთნაირია, ჯარიმებიც სამართლიანია და ასე გაგრძელდება. ახლა ერთი განცხადება გახდა საკმარისი, რომ ფაქტობრივად რამოდენიმე საათში ეგრევე განცხადებული ყოფილიყო, რომ აღსრულების დეპარტამენტმა გადადო აღსრულება. Ბოლო 8 თვის განმავლობაში თბილისის საქალაქო სასამართლომ ქართული ოცნების 61 წევრი ადმინისტრაციულ სამართალ დამღველაცნო. კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 6-ვე პოლიტიკური სუბიექტის საბაკო ანგარიშებს ინკასო დაადო. ყველა ეს სამართლებრივი ქმედება საქალაქო სასამართლომ ყოფილი კონტროლის პალატის ახლა უკვე აუდიტის სამსახურის მოთხოვნით განახორციელა.